თავი 41. ისმინე იაკობის სახლო, ისრაელის სახელით წოდებულნო და იუდას წელიდან გამოსულნო. უფლის სახელით მოფიცარნო და ისრაელის ღმერთის მხსენებელნო, მაგრამ არა ჭეშმარიტებით და არა სიმართლით. რადგან წმიდა ქალაქის სახელით იწოდებით და ისრაელის ღმერთზე ვთნობით. ცაბაოთ უფალია მისი სახელი. დიდი ხნის წინ განვაცხადე წინანდელნი, ჩემმა პირმა წარმოსთქვა და მე განვაცხადე. უცაბედად ვმოქმედებდი და სრულდებოდა. რადგან ვიცოდი, რომ ჯიუტი ხარ, რკინის მყესები გაქვს კისერზე და სპილენძის შუბლი. ამიტომ თავიდანვე გამცნე, გამოგიცხადე, ვიდრე აღსრულდებოდა, რომ არ გეთქვა. ჩემმა კერპმა გააკეთა ეს, ჩემმა გამოთლილმა და ჩამოსხმულმა ქანდაკმა ბრძანაო ასე. მოგისმენია და შედიხედავ სამ ყველაფრისთვის. ნუ თუ არ აღიარებ ამას. ამიერიდან გიცხადებ ახალს, დაფარულს, რაც არ იცოდი. ახლა შეიქმნენ ისინი და არა დიდი ხნის წინათ. და დღემდე არაფერი ქსმენია მათზე, რომ არ თქვა. აჰა, ვიცოდი ეს. არც ქსმენია და არც იცოდი. აქამდე ყურიც არ ქონდა გახსნილი. რადგან ვიცოდი, რომ მიღალატებდი და მე ამბოხე გერქვა დედის მუცლიდანვე. ჩემი სახელის გამო ვაყოვნებ ჩემს რისხვას და ჩემი ხოტბისთვის ვაკავებ მას, რომ არ მოიკვეთო. აჰა, მე გამოგადნე, მაგრამ არა ვერცხლივით. ტანჯვის ქურაში გამოგცადე. ჩემს გამო ვაკეთებ ამას, რადგან როგორ შევალახვინო ჩემი სახელი. ჩემს დიდებას სხვას არ მივცემ. მისმინე, იაკობ და ისრაელ, ჩემო მოწოდებულო, ეს მე ვარ პირველი და მე ვარ უკანასკნელიც. დიახ, ჩემმა ხელებმა დააფუძნა დედამიწა და ჩემმა მარჯვენამ გადაჭიმა ცანი. მოვუხმობ მათ და ერთად დადგებიან. შეიკრიბეთ ყველანი და ისმინეთ. ვინ გამოაცხადა მათ შორის ეს ამბები? უფალმა შეიყვარა კილოსი. იგი აღასრულებს თავის ნებასურვილს ბაბილონზე და ქალდეველთა წინააღმდეგ იქნება მისი მკლავი. მე ვილაპარაკე და დიახ, მე მოვუწოდე მას, მოვიყვანე და მოვუმართე გზა. მომიახლოვდით, ისმინეთ ეს. არც თავიდან მილაპარაკია საიდუბლოდ. იმ დროიდან, რაც ეს მოხდა, იქ ვიყავი. ახლა კი უფალმა ღმერთმა და მისმა სულმა წარმომგზავნა. ასე ამბობს უფალი, შენი მხსნელი, ისრაელის წმიდა. მე ვარ უფალი, შენი ღმერთი. გასწავლი, რათა სარგებელი ნახო. იმ გზაზე წაგიწყვები, რომელზეც უნდა იარო. ყურად რომ გეღო ჩემი მცნებები, მდინარესავით იქნებოდა შენი სიმრთელე და ზღვის ტალღებივით შენი სიმართლე. ქვიშასავით იქნებოდა შენი თესლი და მისი მარცვლებივით შენი შთამომავლობა. არ მოიკვეთებოდა მათი სახელი და არ განადგურდებოდა ჩემს წინაშე. გამოდით ბაბილონიდან, გაექეცით ქალდეველებს, მხიარული ხმით გამოაცხადეთ, ამცნეთ ეს, ქვეყნის კიდემდე გაავრცელეთ, თქვით. გამოისყიდა უფალმა თავისი მსახური იაკობი. არ მოსწყურებიათ, როცა უდაბნოებში ატარებდა. კლდიდან გადმოუდინა წყალი, კლდე გააპო და გადმოხეთქა წყალმა. არ არის მშვიდობა ბოროტეულთათვის, ამბობს უფალი.